კი, მოგესალმებით. მიხეილია თქვენთან ერთად. მორიგი საინტერესო გაკვეთილით. ძალიან ძალიან საინტერესო. მოდით დღეს შევეცადოთ გავაკეთოთ ესეთი სამგანზომილებიანი ეფექტი. მანქანა რომელიც ამოწეულია ვითომ სურათის სიბტრიდან. ძალიან ლამაზი ეფექტია. მოდით სადოთ ერთად გავაკეთოთ. დავხუროთ. ეს სურათი და დავიწყოთ ახლიდან. როგორც ხედავთ, გვაქვს ჩვენ გვაქვს ესეთი ძველი პორში 911 ლამაზი მანქანა. მოხსნოთ ბლოკი ლეიერიდან, ანუ კლიტე, ალტზე ხელის გაჩერებით დაბლ კლიკი დავაჭერთ, მოიხსნა. დავიწყოთ მუშაობა. ოდნავ დავაპატარავოთ სურათი. Ctrl T. დაახლოებით აი ამ ზომაზე. დავაჭიროთ Enter-ს. ან მოუნიშნოთ. დავაჭიროთ ისევ Ctrl T-ს. დავაპატარავოთ და ინტერის ალტერნატივა ამ შემთხვევაში არის აი ეს კილაკი. გავასწოროთ სურათი დაახლოებით აი ასე ცენტრისკენ. ჩვენ ადგილი გასაჭიროება აი აქ სურათის სიბრტყის დასახადოთ, ამიტომ მოვიყვანოთ ცენტრში. დავაკოპიროთ ერთი ლეიერი კიდევ ასე და გავხსნოთ. ცარიელი ლეიერი. ამ ლეიერზე ჩვენ მოდით დავხატოთ სურათის სიბრტყე. ავიღოთ აი ეს Polygonal Lasso Tool და მოვხაზოთ დაახლოებით ის ადგილი, საიდან წინდა მანქანამ დაიწყო ამოწევა. თავიდან ჯერ დავხედოთ სურათს, განსაზღვროთ საიდან წინდა მანქანა იწყებოდეს უკვე სამგანზომილებიან რეჟიმში, ასე ვთქვათ, და დაახლოებით აი ამ ადგილიდან ჩვენ წინდა მანქანა უკვე ამოდიოდეს სურათიდან. აი აქედან დავიწყოთ წერტილის ჩასმა. გვიჭირო Shift-ზე, რომ გამოგვივიდეს სწორი ხაზი. გავუწიოთ აი ასე. დავუსვათ ერთი საკონტროლო წერტილი. ჩამოვიდეთ დაბლა. დავუსვათ მეორე წერტილი. მოვდივართ აქედან მხარეს. დავუსვათ კიდევ ერთი წერტილი და საბოლოო წერტილი დავსოთ აქ, მაგრამ არ გამოდის რაღაც ლამაზად, ამიტომ მოდით თავიდან გავაკეთოთ. დავიწყოთ აი აქედან. დავსოთ ერთი წერტილი. Shift-ზე თითის გაჩერებით დავსოთ მეორე წერტილი. სადღაც აი აქ ჩამოვიდეთ. დავსვათ მესამე წერტილი და დავსვათ მეოთხე წერტილი. როგორც ხედავთ, გაერთიანდა ეს ლეიერი და მოდით ეხა აქ ჩავასხოთ ფერი თვალსაჩინოებისთვის. გამოგვიჩნდება მთელი ფურცელი აი ასე და ვაჭერთ Ctrl D-ს, რომ ჩაქრეს მონიშნული ადგილი. გვაქვს სურათის ეფექტი, რომელიც სამგანზომილებაშია. მიდის ოდნავ შორს ესე და გვაქვს მანქანის ორი ლეიერი.
ახლა რაში გასაჭიროება ეს ორი ცალი მანქანის ლეერი. ჩვენ ეს მანქანა უნდა გავსაზღვროთ, ანუ დავყოთ ორ ნაწილად. ერთი მხარე უნდა მოხდეს სურათის შიგნით, ხოლო მეორე მხარე უნდა გავიდეს სურათის გარეთ. ამისათვის ჩვენ გვაქვს ორი მანქანის ლეერი და მოდით გავაკეთოთ ჯერ ის ადგილი, რომელიც რჩება სურათის შიგნით. ამისათვის დავაყენოთ აი ამ ლეიერზე, სურათის ლეიერზე, მაუსის კონტროლის და მაუსის დაჭერით მოვნიშნოთ აი როგორც ხედავთ, აი თო მოინიშნა აი ეს სურათის ლეიერი და გადავიდეთ მანქანის ლეიერზე. მანქანის ლეიერით ჩვენ მოდით წავშალოთ გარე მხარე და დავტოვოთ აი ეს შიდა მხარე. ამისათვის პირდაპირ აი ამ ადგილას გავაკეთოთ ამისათვის მოდით ეს ლეიერი დავაინვერტიროთ, ანუ გავუკეთოთ ინვერსი და მოინიშნება ის არა შიგნიდან მხრიდან, არამედ გარეთან მხარეს. ამ ლეიერზე დადგომისას შევდივართ select inverse, მოინიშნა გარეთან მხარე, დავდგებით მანქანის ლეიერზე და კლავიატურაზე delete-ის დაჭერით შლით დანარჩენ ადგილებს, სურათის დანარჩენ ნაწილს. ჩავაქროთ control D-ის დაჭერისას და როგორც ხედავთ, დარჩა მხოლოდ შიდა მხარე. მოდით ახლა დავტოვოთ მხოლოდ გარეთა მხარე აი ამ ზევითა ლეიერზე. ჩავაქროთ შიდა მხარე, ჩამოვიდეთ ისე აი ამ ლეიერზე, კონტროლზე ხელის გაჩერებით და მაუსის დაკლიკებით მოუნიშნოთ ისე ეს ლეიერი. აი თო გადავიდეთ აი ამ ლეიერზე და პირდაპირ დავაჭიროთ კლავიატურაზე delete. როგორც ნახეთ, ჩვენ დაგვრჩა ორი ლეიერი. მოდით ჩავაქროთ ეს სურათი. გვაქვს ლეიერი, რომელიც ზედა მხარეს რჩება, ანუ ეს მხარე უკვე მანქანა უნდა ამოიწიოს და წაუშალოთ დანარჩენი ფონი, და ქვედა მხარე, რომელიც რჩება სურათში, ანუ სიფრთხეზე. რას ვაკეთებთ ახლა? ჩვენ გვესაჭიროება მანქანის გარე ტერიტორიის გასუფთავება, რომ აი ეს ფორმა ამოიწიოს მაღლა და დარჩეს გარეთ. ამიტომ მოდით დავიწყოთ მანქანის ამოჭრა სურათიდან. რას ვაკეთებთ ამისათვის? ვირჩევთ აი ამ Quick Selection Tools და ოდნავ გავადიდოთ ფონჯი აი ასე. გადავამოწმოთ კიდევ თავიდან და დავიწყოთ მანქანის მონიშნა აი ასე. მელი მოძრაობით გადავატაროთ. იმ შემთხვევაში თუ გავცდით საზღურებს, ალტზე ხელის გაჩერებით შეიცვლის იკონკას და ეგრეთ წოდებულ დამინუსების საშუალებით აი ესე გადაულით და ჩაქრება ცუდად მონიშნული, ანუ არა საჭირო ტერიტორია. გაუშვათ ხელი ისე და გადავატაროთ თავიდან. იმ შემთხვევაში თუ ინიშნება ის ადგილები, რომელიც ჩვენ არ გვესაჭიროება, მოდით დავაპატარაოთ ფუნჯი ისევ და
გადავატაროთ ალზე დაჭერილი. დაჭერილი. Ай, ასე. Გავუშვათ ალს პლუსით. Დაუმატებს მონიშნულ ადგილებს. Აქ ალტი გვესაჭირება უკვე პირიქით მოხსნა მონიშნული ადგილების. Ასე. Აქ ისე ჩაუნებლივად. Დაუმნიშნოთ. Acat storat cox monișnule. Acat storat cox monișnule. Covitam hares, ce am acceptat cu latrebas, imizezitron. Ce am halot, ai achidam gosecile pe mancani se amuceva. Am uitat. Acrahteva, cu algo intercepts. Moditeha. Upro subtatru amuchrisatvis gavaketat refine edge. Ai am klavis dacherisas chven gamoguva damotebiti meniu romen sashelobas mokcems upro detalurat gavasubtavot mankanis sazurebe. Refine toolma tavis sakme ukve gaaketa gaalamaza უსწორმასწორო მოჭრილი ადგილები და ჩვენ შეგვიძლია კიდევ დამატებითად დავარეგულიროთ. Აი ასე. Ვაძლევთ ოკეის. Მანქანა უკვე ამოჭრილია. Მოდით დავხედოთ. Გვაქვს ზედა მხარე, გვაქვს ქვედა მხარე. Ეს გამოუსადეგარი ნაწილია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. Მოდით ჩავიტანოთ ქვევით, საჭირების შემთხვევაში გამოვიყენებთ. Სურათი ამოჭრილი გვაქვს, სიბრტყე გვაქვს. Გვაქვს მანქანის ქვედა მხარე სიბრტყეში დარჩენილი და გვაქვს მანქანის ზედა მხარე, რომელიც ამოწეულია. Მოდით გავხსნათ ახალი ლეიერი, გავაკეთოთ მოწოდებული ბექგრაუნდი, ფონი. Modi me avirce nacris pes da ceau ascont lianat ai ase ce au credut zirita de sacro gapete buligoc dacă ce ai ca suratis tetris azurebi moment stamate vit lamaz efect mistems da ceau tot. Ai ეს tetris surati. Დავაჭიროთ control T და მოდით გამოუწელოთ. Ოდნავ გავზარდოთ აქეთ ამ მხარეს და აქეთ ამ მხარეს. Თუ ჩვენ გვინდა მივახციოთ მაქსიმალურად რეალობა, რეალურად სამ განზომილებიან ეფექტს, ამისათვის უნდა გავითვალისწინოთ, რომ აქეთა სისქე ზოლისა უნდა იყოს უფრო განიერი, ვიდრე შორს იქით არსებული ზოლის სისქე. Ამისათვის კონტროლზე თითის გაჩერებით მოვკიდებთ აი ამ ადგილს ხელს და ოდნავ დავავიწროებთ შორს მიმავალ ხას. Აი ასე, იგივეს ვიზად აქეთ ამ მხარეს, კონტროლზე გიჭრავს ხელი და ოდნავ დავავიწროებთ. Შემდეგ დავაჭიროთ enters და ჩაქრა. Მანქანა ამოჭრილი გვაქვს, სურათის ეფექტი მიცემული გვაქვს. Მოდით ახლა მივცეთ ოდნავ პატარა ჩრდილი. Რაც მოგცემს იმის იმიტაციას, რომ ეს სურათი სადღაც რაღაც სიბრტყეზე დევს. ამისათვის აი ამავე თეთრი ზოლის ლეიერს მივცეთ ჩრდილის ეფექტი. Შევდივართ FX
ვირჩევთ drop shadow. Ai ჩრდილიც გამოგვიჩნდა და მოდით ჩრდილს მივცეთ ოდნო დახრილობა კუთხე დავარეგულიროთ ძალიან ოდნო გავაბუნდოვნოთ აი ასე დისტანციაც დავაპატარავოთ გამოგვდის მქონე ლამაზი ეფექტი მიცეთ ოკეი ეს ადგილი მან ქონის გასასწორებელი ბოკ მომნიშნოთ ეს ლეიერი და ოდნა კურსორით დავწვით აი ასე დავლა ზოლები ზოლი ისე გვიჩანს ოდნა მოდით კიდევ დავწვით აი ასე გასწორდა მგონი კი შეხედეთ ჩორიდან მანქანა ამოწეულია სურათის ეფექტი გვაქვს ძალიან ლამაზი გამოვიდა და მოდით ახლა ოდნავ აი ეს კუთხეებიც აუწიოთ უფრო მეტი რეალური ქაღალდის ეფექტისთვის მოდით უკვე გავაერთიანოთ ეს ლეიერები სულ აღარ გვჭირდება მათი მოდიფიკაცია და მანიპულირება ამიტომ მოვნიშნოთ სულ ყველა ერთად და Ctrl E-ის დაჭერის შემდეგ გაერთიანდა სამივე ლეიერი ოთხივე ლეიერი დაგვრჩა მარტო მანქანა და ფონი შევდივართ ფილტრში ვირჩევთ ეფექტს liquify და აი ეს კუთხეები ოდნავ აუწიოთ უფრო ლამაზი ქაღალდის ეფექტისათვის ავიღოთ აი ეს ინსტრუმენტი ოდნავ გავზარდოთ ფუნჯის სისქე და აი ესე ნელი მოძრაობით აუწიოთ კუთხეები აი ასე იგივე გავუკეთოთ მეორე მხარესაც აი ასე ოდნავ აუწიოთ ძალიან ერთნაირ და სტანდარტულ რომ არ გამოვიდეს ორივე მხარე მოდით ერთი გავაკეთოთ სხვანაირი დახრილობის და მეორე გავაკეთოთ სხვანაირი დახრილობის აი ასე იცეთ ოკეის და შევხედოთ რა გამოგვივიდა ძალიან ლამაზი ეფექტია ჩანს თითქოს და ის დევს სადღაც რამე ზედაპირზე და ფურცლის ბოლოები ოდნავ აწეულია მანქანაც ამოიწია კონ ძალიან ლამაზი ეფექტი გამოგვივიდა შევხედოთ კიდევ ერთხელ ახლა უკვე ჩვენ შეგვიძლია ფერების დარეგულირება შეგვიძლია ავირჩიოთ რაიმე ლეიერი გავასწოროთ ფერი შევდივართ აი აქ ვაჭერთ Hue Saturation მივცეთ ეს მოუმატებს უფრო სიკაშკაშეს ფერების აი ასე ავირჩიოთ კიდევ მეორეჯერ უკვე ეფექტი curves და შეგვიძლია დავარეგულიროთ ფერები გავასწოროთ წვანე ოდნა მოუმატოთ წვანეს ვირჩიოთ ლურჯი აი ასე როგორც ხედავთ ფერები
შეეცვალა ფონსაც. იმისათვის რომ გამოვლიცხოთ აი ამ ეფექტების გავრცელება და მოქმედება ფონზე, ამისათვის საჭიროა Alt-ზე ხელის გაჩერებით აი აქ ჩამოვიტანოთ და დავაჭიროთ, რათა იმოქმედოს აი ამ ლეიერებმა მხოლოდ აი მანქანის ლეიერზე და გამოირიცხოს ფონის ლეიერი. ამისათვის მოვდივართ, ჩვენ გვაქვს აი ეს ფერის ლეიერი, მოვნიშნოთ, ჩამოვიტანოთ Alt-ზე ხელის დაჭერით და დავაჭიროთ აი აქ. Როგორც ხედავთ, მხოლოდ ამ ლეიერზე დაიწყო მოქმედება უკვე და ფონი დარჩა იგივე რაც ჰქონდა. ეფექტი ძალიან ლამაზი გამოგვივიდა. ძალიან ადვილი გასაკეთებელია. Როგორ გიჭირდებათ, ეცადეთ, ივარჯიშეთ, გააკეთეთ და დაგველოდეთ შემდეგ მორიგ საინტერესო გაკვეთილზე. თქვენთან იყო მიხეილი, მიხეილ HD-ა ჩვენი YouTube-ის არხი. გვიყურეთ ჩვენ, დაგვიმატეთ, გააკეთეთ subscribe-ი, რათა არ გამოგხსნით ახალი საინტერესო და ლამაზი გაკვეთილები. დროებით გემშვიდობებით, კარგად ზანდებით.